Ямшудобисам, ზაფხის შეგრძნებებისა და ადრენალინის გამოსამუშავებლად ჯიპების მძღოლებმა ჩილის ტბას მიაშურეს. გუშინ აქ რამდენიმე ეტაპა ჩეჯიბრი გაიმართა. გამარჯვებულებს პრიზები გადაეცათ, რა სირთულეებს აწყდებიან, რა ბარიერებს ლახავენ და საერთოდ როგორია ოფროუდერების ექსტრიმი. შინაგანად წესი, მოდი გავიგოთ ერთად მირანდა ლაზაშვილის რეპორტაჟიდან. Ჯიპები სიყვარული და მძაფრი შეგრძნებებია მიზეზი, რის გამოც არც საკუთარ თავს და არც მანქანებს ინდობენ. Ქართული ოფროუდერსის კლუბის წევრებმა პირველი ღია ჩემპიონატი ჭილის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე მოაწყვეს. ჭილი 2000 წლის პირველი ეტაპი 800 მეტრიან გზაზე ბუნებრივად და ხელოვნურად შექმნილი სხვადასხვა დაბრკოლების გადალახვას ითვალისწინებს. სტარტიდან ფინიშამდე მისვლის მაქსიმალური დრო 10 წუთია. უღამი არის ერთი ადრენალინი, რომელიც ძალიან იშვიათად და ძნელად მოიპოვება რა. ესე კიდე დიდი შანსია რა. Რამდენიმე მონაწილეს ერთ-ერთ სერიოზულ სირთულეზე უბრალოდ არ გაუმართლა. შეჯიბრში 27 მანქანა მიიღო მონაწილეობა. ქართველი ექსტრემალები ორ კატეგორიაში გამოვიდნენ: მომზადებულობისა და სტანდარტულობის. Ერთადერთი ქალი, რომელიც შეჯიბრში მონაწილეობდა, მაია გოშაძეა. მან ჭილი 2008-ზე ნივითი ასპარეზა. მეორე ტურის მონაწილეებს დღეში გაბნეული 33 წერტილის მოძებნა დაევალათ. თითოეული ნიშნულის დალაშქვრის შემდეგ ქულა სირთულის მიხედვით იწერება. კონკურსის წესი ნიშნულთან ფოტოს გადაღებასაც ითვალისწინებს. ამისთვის მონაწილეებს დაახლოებით 5 საათი აქვთ მიცემული. ყველა წერტილის დასალაშქრად ოფროუდერებს დაახლოებით 30 კილომეტრის გავლა უწევთ. ძნელად მისასვლელი ადგილები მანქანის დაზიანებების გარეშე ვერ დალაშქრეს, თუმცა ეს მოულოდნელი არც ყოფილა. დაზიანდა წინა ორი რესორი, მთავარი რესორები გაღუნული მაქვს. საკმაოდ რთული იყო, ასე სირთულეს აღარ არმოგებდი. მაგარი იყო ძალიან. სანახაობრივად კარგი გამოგვივიდა. შედეგებითაც მაყოფილია მგონი ყველა. მომავალშიც აუცილებლად ჩავატარებთ რამე ანალოგიურ ან უკეთეს შეჯიბრს, შეიძლება ორდღიანიც ჩავატაროთ. ძალიან დამღლელი იყო, ძალიან. გამარჯვებისკენ მივისწრაფოდით, მაგრამ მაინც აი რაღაც ვერ აღვიტყოთ რა. რომ გავიმარჯვეთ ჯერ ამჯერ. ფოტოების კომპიუტერში შემოწმებისა და ქულების დაჯამების შემდეგ ჭილი 2000 რუის გამარჯვებულები გამოვლენილია. პირველი ადგილები დავით სოსელიას და არჩილ მელაძეს ერგოთ. სტანდარტულ კატეგორიაში მესამე ადგილი ქალმა ოფროუდერმა მოიპოვა. სპეციალურად დაწესებული პრიზები პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულებს გადაეცათ.